69 საალკოს არჩევნო კომისიაში შესული საჩივრების განხილვა დასრულებულია. ქუთაისის აპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით საალკო კომისიამ 9 საჩივარი განიხილა. მათგან კომისიის წევრებმა 8 დააკმაყოფილეს, ხოლო ერთი, რომლითაც სამართლიანი არჩევნები მე-60 საარჩევნო უბნის თავმჯდომარის მიმართ დისციპლინური პასუხისგებლობის გატარებას ითხოვდა, არ დააკმაყოფილდა. ოლქის იურისტის განმარტებით საკითხის განხილვისას თავმჯდომარის ქმედებაში კანონსაწინააღმდეგო ფაქტი არ დადასტურდა. Komisjam განიხილა 9 საჩივარი, აქედან 7 დაკმაყოფილდა, ერთის დაკმაყოფილებაზე უარი ეთქვა მომჩივანს, ხოლო ერთ საჩივართან დაკავშირებით მსგავსი იდენტური მოთხოვნით სხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციას ჰქონდა საჩივარი შემოტანილი და იმაზე უკვე იყო გადაწყვეტილება მიღებული. ერთ შემთხვევაში სადამკვირვებლო ორგანიზაციის წარმომადგენლები ითხოვდნენ უბნის თავმჯდომარის დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომის გამოყენებას თავმჯდომარის მიმართ, თუმცა კომისიამ განიხილა საჩივარი. Და თავმჯდომარის ქმედებაში საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევა არ გამოიკვეთა.